რაც არ უნდა გითხრან, აი როგორც არ უნდა დაგაჯერონ, რომ ვერ თამაშობთ, არ შეგიძლიათ, არ გამოვა, არის სისულელე და ბოდვა, იმიტომ რომ ხვიჩა კვარაცხელიასაც, ლიონელ მესისაც, ზინედინ ზიდანსაც თავიანთ თაობაში უამრავ ფეხბურთელს ამჯობინებდნენ და არ დაითრქუნოთ იმით, თუ რაღაც მომენტში გეტყვიან, რომ ეს თქვენზე უკეთესია, თქვენ ახლა წადით და სხვა საქმე იპოვეთ. არა. თუ თქვენში ეგ სიყვარული იმ დონეზეა, რომ ამისთვის თავგანწირვა შეგიძლიათ, უბრალოდ იშრომეთ და მე გპირდებით, რომ თქვენ იმ ფეხბურთს ითამაშებთ, რომელსაც აი ასე შენატრეთ. ანუ არ დაიჯეროთ არავის შეფასების. ყველა თაობას მართლა ჰყავდა ის ანტიგმირი, რომელსაც უთხრეს, რომ შენგან მეგობარო ფეხბურთელი არ გამოვა. მაგრამ ეს ის მხოლოდ თქვენგან რა გამოვა. ამიტომ ბოლომდე შრომა და უბრალოდ იდეის და აზრის რწმენა, რომ თქვენ თამაშს კომენტატორი საქართველოს ნაკრების მაისურით წაიყვანს და იყვირებს თქვენ გოლებზე არის ერთადერთი მნიშვნელოვანი ამბავი.